2011 წლის ბიუჯეტი მიმდინარე კვირას დამტკიცდება. მომავალ წელს მთავრობის ხაზინა 7 მილიარდ 88 მილიონ ლარში ადგენს პროექტის თანახმად. მთავრობა 2011 წელს 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელის. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი 17 დეკემბრის რიგგარეშეს ხდომაზე დამტკიცდება. Ამ ეტაპზე შეუთანხმებელი დეტალები პარლამენტთან არ გვაქვს. ამ წუთას ჩვენ გამუშაობთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტთან. Ძირითადად ჩენიშნები, რაც იყოს მანამდე გამოთქმული, ისინი გათვალისწინებული იქნა. Დარჩა ერთი, ასე ვთქვათ, რამდენიმე საკითხი, რაც ძირითადად ეხება საჯარო სამართლის იურიდიული პირების დაფინანსებას და მათ, ასე ვთქვათ, მათ საფასურებს. Ეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, ცირე საკითხია.